საღამომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. 9 იანვრის შემდეგ პროკურატურა TBC-ის საქმეს მეორედ უბრუნდება. პროკურატურა ხაზარაძესა და ჯაფარიძესთან ერთად საქმეში სხვა პირების შემხებულობაზე საუბრობს, თუმცა სხვა მხრივ განცხადება დიდწილად იმეორებს 2019 წლის 9 იანვარს გაკეთებული განცხადების შინაარსს. რამდენიმე სიახლე, რაც პროკურატურამ დღეს წარადგინა 2012 წელს სამგორი ემისა და სამგორი ტრეიდისთვის ვალების ჩამოწერას ეხება. განცხადებაში ნათქვამია, რომ პროცესებთან ჯაფარიძესა და ხაზარაძის გარდა TBC-ის სხვა წარმომადგენლებსაც ჰქონდათ შეხება. რაც შეეხება TBC ბანკს, ის საქართველოს მთავარი პროკურატურის მიერ TBC-ის საქმეზე დღეს გავრცელებულ განცხადებასთან დაკავშირებით კომენტარის გაკეთებას ჯერჯერობით არ აპირებს. რა გავიგეთ დღეს ახალი TBC ბანკის საქმეზე პროკურატურის განცხადებებიდან? თელორა გელანტი ესაუბრა იურისტებს. თელორა საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ბექა, ვიდრე იურისტების შეფასებებს მოვისმენთ, მინდა ხაზი გაუსვა იმას, რაც ჩვენ ასე ვთქვათ, არაიურისტებმა შევნიშნეთ. კერძოდ ის, რომ დღევანდელი განცხადება არ შეიცავდა რაიმე არსებით სიახლეს TBC ბანკის საქმის შესახებ სამართლებრივ ჭრილში. ერთადერთი ახსენეს მოქალაქე პღ, რომელიც პროკურატურის განცხადებით სამგორი ემს და სამგორი ტრეიდს ესხების გაცემისას TBC ბანკის საკრედიტო კომიტეტის წევრი იყო, ხოლო მათი ოფშორში რეგისტრირებული კომპანიის ჩანაცვლებისას TBC ბანკის ერთ-ერთ მაღალ მენეჯერულ პოზიციას იკავებდა. საუბარია სავარაუდოდ პაატა ღაძაძეზე, რომელიც ამ დროისთვის ამ თემაზე კომენტარს არ აკეთებს და მეორე ნაწილი უფრო დეტალურად აღწერა დღეს პროკურატურამ თავად 2008 წლის ტრანზაქცია და გარკვეულწილად შეაფასეს 17 მილიონიანი სესხი ჩამოწერა, რომ მას უსაფუძვლოდ მიანიჭა პროკურატურის შეფასებით TBC ბანკმა უიმედო სესხის კლასიფიკაცია, რომ არ მოახდინა თავმდები პირებისთვის თანხის ანაზღაურების მოთხოვნა და ასე შემდეგ, რაც ცოტა არ იყოს გაუგებარია, რატომაა პროკურატურის საქმე, მაშინ როცა თადუმაძის უწყების განცხადებაში თითქმის არაფერი არ იყო ნათქვამი სისხლის სამართლის კოდექსის 194 მუხლის მესამე პუნქტის გექვე პუნქტზე, რაც უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას ეხება. ამავდროულად არაკეთილსინდისიერი გადამხდელები უწოდეს პროკურატურის განცხადების მიხედვით სამგორი ემს და სამგორი ტრეიდს, ანუ ისაუბრეს დღეს ტრანზაქციაზე პროკურატურაში და შეაფასეს ის, მაგრამ უშუალოდ 194 მუხლზე, ასევე ვის შეიძლება ბრალი წაეყენოს ამაზე, დღეს პროკურატურას არაფერი უთქვამს. იურისტი ირაკლი ჩომახაშვილი, რომელიც სისხლის სამართლის მიმართულებითაა სპეციალიზირებული და რომელსაც ჩვენ ვესაუბრეთ, ამბობს, რომ 194 მუხლის დამტკიცება საკმაოდ რთულია, ის საკმაოდ კომპლექსური მუხლია და ძალიან ბევრ მტკიცებულებას საჭიროებს, რაც არ ჩანს პროკურატურის განცხადებებში და ამავე დროს იურისტისთვის გაუგებარია, როცა უკვე მეორე განცხადებას აკეთებს პროკურატურა, რატომ ყვება მხოლოდ ამბავს და თუ მტკიცებულებები აქვს, რატომ არ წაუყენა დღეს ბრალი არავის ამ საქმეზე. 194 მუხლისთვის აუცილებელია უკანონო ან დაუსაბუთებელი შემოსავლის ან კონკრეტული თანხის მიმოქცევა. გარკვეულწილად შეიძლება იყოს დაფარვა, გარკვეულწილად შეიძლება იყოს სხვადასხვა სახის მიცემა ამ კონკრეტული თანხებისთვის. საკმაოდ რთული და კომპლექსური მუხლი არის ეს. ძალიან დიდი ობიექტური შემადგენლობა გააჩნია და არ არის მარტივი ამ მუხლის დამტკიცება. მე ვერ ხვდები რა მიზანი ამოძრავებს ამ შემთხვევაში, რა სამართლებრივი მიზანი ამოძრავებს პროკურატურას. მათი მთავარი მიზანი უნდა იყოს დანაშაულის გამოძიება და დანაშაულის მიმართ შესაბამისი შედეგის დადება. თუ ისინი ვერ დებენ გარკვეულწილად შედეგს და ისინი მხოლოდ განცხადებებს ავრცელებენ და ინფორმაციას აწვდიან საზოგადოებას, მაშინ როდესაც ბრალი არ არის წაყენებული, მაშინ როდესაც ძალიან კარგად ვიცდის პიროვნებები ვინც არიან ამ კონკრეტულ ქმედებაში, სავარაუდოდ შესაძლებელია ვინც მიეცენ პასუხისმგებაში, ამ მოცემულობით მე ვფიქრობ, რომ ყველა თითოეული განცხადება პროკურატურის, როდესაც არ აქვს არანაირი რეაგირება ამას, მიმართული არის კონკრეტული პიროვნებების დისკრედიტაციისკენ და არღვევს უდანაშაულობის პრეზუმპციას კონკრეტული ადამიანებს. პროკურატურის მიერ ასეთი განცხადების გაკეთება შესაძლოა გარკვეული საზოგადოებრივი აზრის შექმნასაც ემსახურება, მათ შორის შეიძლება იყოს მცდელობა, რომ მთავრობის კონტროლირებადმა მედია საშუალებებმა შესაბამისი ინფორმაცია მუდმივად ატრიალონ საკუთარ მედია საშუალებებში. ასე აფასებს BMG-სთან პროკურატურის განცხადება საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე სულხან სალაძე. მისი თქმით, საქმის დეტალებზე მეტად დღეს მნიშვნელოვანია კითხვები დავსვათ იმის თაობაზე, რა მიზანს ემსახურებოდა პროკურატურის დღევანდელი განცხადება.
ჩემთვის ყველაზე მთავარი და შემაშფოთებელი ამ პროცესში არის ის, რომ ადრე ვსაუბრობდი ამ თემაზე, რეალურად ამ საქმეში ზღვარი გადის პროკურატურას და შემდეგში სასამართლოზე. თუ პროკურატურა და სასამართლო ვერ იქნება დამოუკიდებელი ამ პროცესებში და ის არ იქნება დისტანცირებული პოლიტიკური პროცესებისაგან, ბუნებრივია კითხვები ყოველთვის დარჩება. დღევანდელი განცხადება პროკურატურისა ყოველ შემთხვევაში არ უწყობს ხელს იმას, რომ ვისაუბროთ, რომ პროკურატურა დამოუკიდებელია ამ პროცესში. თუ საგამოძიებო უწყება არის დამოუკიდებელი, ბუნებრივია მის მიმართ ნდობაც არსებობს, მაგრამ თუ ის არ არის დამოუკიდებელი, მით უმეტეს ასეთ მნიშვნელოვან საქმეებში აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რა მუხლით მიდის გამოძიება. ვინაიდან ნებისმიერი მუხლი შეიძლება გამოიყენო ასეთ შემთხვევაში იმ ინსტრუმენტად, რისი მიღწევაც გინდა შენ. იმ შედეგის მისაღწევად, რისი მიღწევაც გინდა შენ. ამიტომაც თავარი აქ უნდა ვილაპარაკოთ არა მუხლზე, არამედ იმაზე, პროკურატურა არის თუ არა დამოუკიდებელი ამ პროცესში. ასეთია იურისტების შეფასება და გამოხმაურებები, რომ შევაჯამოთ თუ პროკურატურის 9 იანვრის და დღევანდელ განცხადებებს ერთმანეთს შევადარებთ, როგორც დასაწყისში აღვნიშნეთ, როგორც იურისტების, ისე ფინანსისტების დიდი ნაწილი, ვისაც დღის განმავლობაში BMG ესაუბრა, ყველა თანხმდება, რომ დღეს TBC ბანკის საქმის შესახებ სამართლებრივ ჭრილში არსებითად ახალი დეტალი არ უთქვამს პროკურატურას. რა თქმა უნდა, თუ კანონდარღვევას ჰქონდა ადგილი ამაზე, პასუხი უნდა აგონ შესაბამისმა პირებმა, მაგრამ ფაქტია უკვე მეორე განცხადებას ავრცელებს პროკურატურა, მაგრამ ბრალს არავის უყენებს. რაც კიდევ უფრო მეტ კითხვას აჩენს, რა იყო მიზეზი ამ განცხადების, ეგრეთ წოდებული გონევრული ეჭვით გვაფიქრებინებს, რომ მიზანი სწორედ მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის დისკრედიტირების გაგრძელება და TBC ბანკის აღმასრულებელი მენეჯმენტისადმი გაჩენილი კითხვები შეიძლება იყოს და ყველაზე მთავარი კითხვა და შეიძლება ითქვას საკვანძო კითხვა რჩება ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მისამართით, რომლის მენეჯმენტმა ვალერიან ხასაშვილის ხელმძღვანელობით რაღაცნაირად აღმოაჩინა თუ მიაგნო 10 წლის წინანდელ ტრანზაქციას, ჩათვალა, რომ ის შეიცავდა კანონდარღვევის ნიშნებს და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი 10 წლის შემდეგ, გასული წლის აგვისტოში საქმე გადაუგზავნა პროკურატურას და ნაწილი თავის ნაწილში ეროვნულ ბანკს. ბექა მადლობა თელარგელანტია შართვის და განვაგრძობთ ეთერს. განცხადებაში, რომელიც დღეს პროკურატურამ გააკეთა, ნახსენებია საქართველოს მოქალაქე პღ, რომელიც პროკურატურის ვერსიით სამგორი ემზე და სამგორი ტრეიდზე სესხების გაცემისას იყო TBC ბანკის საკრედიტო კომიტეტის წევრი, ხოლო მათი ოფშორში რეგისტრირებული კომპანიის ჩანაცვლებისას TBC ბანკის ერთ-ერთი მაღალ მენეჯერულ პოზიციაზე მუშაობდა. თადუმაძის უწყება დიდი ალბათობით პაატა ღაძაძეს გულისხმობდა, რომელიც ამჟამად TBC დაუზღვევის გენერალური დირექტორის პოსტს იკავებს. BMG კომენტარისთვის პირადად ღაძაძეს დაუკავშირდა, მან ჩვენ სატელეფონო ზარს უპასუხა, მაგრამ კომენტარის გაკეთება არ ისურვა, თუმცა ღაძაძის თემას დღეს TBC ჯგუფის დამფუძნებელი ბადრი ჯაფარიძე გამოეხმაურა. არაფერი პაატა ღაძაძის მიმართ ცუდი არ თქმულა, რაღაც კომპანიის წარმომადგენელი იყო რა, არ ვიცი, რატომ იტყო რა თქვა მირე, ეს რას ნიშნავს საერთოდ, უბრალოდ გაიჟღერა ინიციალებმა და ალბათ უბრალოდ თქვენში გამოიწვია მან რაღაც ეჭვი. მე ვერ მოვისმინე რაიმე ისეთი, რომელზეც შეიძლება რომ ღირდეს კომენტარის გაკეთება. ბადრი ჯაფარიძეს დღეს პროკურატურის განცხადებასაც გამოეხმაურა. საზოგადოდ მინდა ყველას შევახსენო, რომ საუბარი 2008 წელს, როდესაც საერთოდ როგორ გადავრჩით, როგორც ქვეყანა და როგორ გადარჩა საფინანსო და საბანკო ინდუსტრია, ომს და ფინანსურ კრიზისს აცხადებს ჯაფარიძე. მე ვფიქრობ, რომ ესეთი განცხადება კიდევ ერთხელ გავამეორე, ძალიან დიდ ზიანს აყენებს თვითონ ქვეყნის რეპუტაციას, იმიტომ რომ ჩემი ღმერთმენით ჯერ ერთი იქ ბრალდება, მე არ მომისმენია. იქ ჩამოთვლილი იყო ტრანზაქციები და შეფასებები უკვე ძალიან სანდომიანმა ქალბატონმა მან გააკეთა შეფასებები წმინდა საბანკო ოპერაციების, რომელიც ჩემი ღმერთმენით არის ეროვნული ბანკის კომპეტენცია, არანაირად არ შეიძლება იყოს პროკურატურის კომპეტენცია. სესხის გაცემის შეფასება, ბალანსგარეთ სესხის გატანა, ეს არ არის არანაირად პროკურატურის კომპეტენცია. ეს ერთი, მეორეც, საზოგადოდ მინდა ყველა შევახსენო, რომ 2008 წელზე საუბარი დღეს, როდესაც 2008 წელს საერთოდ როგორ გადავრჩით როგორც ქვეყანა, როგორ გადარჩა საბანკო ინდუსტრია, ომს და გლობალურ ფინანსურ კრიზისს, ყველას თითქოს ეს დაავიწყდა. თითქოს 2008 წლის ბოლოს ჩვენ ვიყავით აბსოლუტურად ნორმალურ ვითარებაში. მე მინდა დაინტერესებულ ყველა მხარეს, ყველა ადამიანს მოუწოდო, რომ გაიხსენოს 2008 წელი
გაიხსენოს რა მოხდა საქართველოში 2008 წლის აგვისტოში, რა მოხდა მსოფლიოში 2008 წელს და საერთოდ მე ვფიქრობ, ეს იყო უნიკალური შემთხვევა, როდესაც საქართველოს საბანკო სისტემა გადარჩა სახელმწიფოს ჩარევის გარეშე. ეხლა რაც არ უნდა იხტო ნაონ მანთბოლის გათეთრება გამორიცხული ეს განცხადება GBC-სთან ბიზნესმენმა ავტოწერეთელმა გააკეთა ამასთან ბიზნესმენი პროკურატურის ლექსიკაზე ამახვილებს ყურადღებას რომელმაც მისი ვინაობის განცხადებისგან დღევანდელ ბრიფინგზე თავი შეიკავა წინა შემთხვევისას კი დაასახელა რის გამოც გაუთქმელობის შეთანხმების დარღვევაზე შეუძლია მხარემ უჩივლოს ავტოწერეთელი აცხადებს რომ ხაზარაძე ჯაფარიძეს მან თავისი ფული ასესხა ბიზნესმენმა სესხის გადავადებაზეც გააკეთა განმარტება მისი თქმით 2008 წლის საომარი მოქმედებების გამო ბიზნესისთვის იმ პერიოდში გარკვეული შეღავათები იყო დაწესებული. ავთადი წერეთელი არის ცნობილი ბიზნესმენი, მას აქვს ბევრი ბიზნესი და ბევრი სესხი აუგია, არა მხოლოდ ჩვენი ბანკიდან, არამედ უამრავი სხვა ბანკიდან, მინდა ეს კი პასუხი. ვინ თქვენ მიიჩნევთ ალბათ, თქვენ მიიჩნევთ არასანდოთ? პროკურატურის არ ვიცი ხომ გასაგებია ხა პროკურატურის განცხადების საფუძველზე მე ნუ მისვავთ კითხვებს ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ მე როგორ გიპასუხოთ ვინ ჩათვალა ბატონი ავთო არასანდოთ, მე როგორ გიპასუხოთ ამაზე. რა ხდება TBC ბანკის გარშემო და რამდენად აზიანებს ის ბანკის რეპუტაციას ფინანსისტ გიგა ბედნიაშვილთან ერთად ვისაუბრებთ თემაზე. საღამოშტოს ბატონო გიგა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მინდა კითხოთ, დღეს მეორედ გააკეთა უკვე პროკურატურამ განმარტებები ამ თემასთან დაკავშირებით, ამიტომ ამ სიახლეთ მინდა დავიწყოს. დღეს რა იყო თქვენთვის ახალი პროკურატურის განცხადებაში? რაც ხო ახალი იყო, რომ პროკურატურამ გადაწყვეტა საკმაოდ დეტალურად ეცადა რაღაც ქრონოლოგიურად აღედგინა მოვლენები და საკმაოდ დეტალურად აღგვიწერა ის თუ რა ხდებოდა, რაც მართლა ვიგოთ, ჩემთვის ცოტა მოულოდნელი იყო იმის ფონზე, თუ რა მოხდა 2 დღის წინ საპარლამენტო სხდომაზე, როცა თითქოს ყველაფერი კეთდებოდა იქ იმისთვის, რომ რაც შეიძლება ნაკლები დეტალი გამჟღავნებულიყო, რომ TBC ბანკზე ზიანი არ ყოფილიყო და დღეს თითქოს ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ პროკურატურას ეჩვენებინა, რომ მართლაც სერიოზულ დანაშაულს აქვს ვითომ ადგილი და რომ საფუძვლიანია ეს რაღაც გამოძიება TBC აქციონერების წინააღმდეგ და ბანკის წინააღმდეგ. ასამ ჩემთვის ეს შეუსაბამობა იყო ერთი მხრივ თითქოს რაღაცა კარგად შორს იყო ლოგიკასთან გეთანხმებით წინა დღის განცხადებები და დღევანდელი პროკურატურის ბრიფინგი რომელიც გაიმართა ბატონო ბადრი ჯაფარიძემ გააკეთა კომენტარი რომ პროკურორი ქალბატონი მოყვებოდა საბანკო ტრანზაქციაზე რომელიც პირდაპირ არის ეროვნული ბანკის კომპეტენცია ამ საბანკო ტრანზაქციების ასე ვთქვათ შესწავლა ეროვნულ ბანკმა უკვე ჯარიმაც გამოიყენა როგორც ვიცით და მოითხოვა ასევე სამონტყორო საბჭოს თავმჯდომარის გადადგომა და მისი მოადგილის ანუ ცდება თუ არა ეს ტრანზაქცია სამართლებრივად ეროვნული ბანკის კომპეტენციას თქვენ რა შეფასებას გააკეთებთ? მე ცოტა გამიჭირდა ალბათ ძალიან ტექნიკურ იურიდიულ დონეზე ამ ტრანზაქციის შესახებ მსჯელობა, მაგრამ ერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ ის რაც მოყოლილი იქნა, რაც აღწერილი იქნა, ეს ყველაფერი თითქოს ზიანს არ აყენებდა ბანკის დეპოზიტორებს და თუ ვთქვათ ვინმე შეიძლება დაზიანებულიყო რაღაც ესეთი ტრანზაქციით, ეს შეიძლება ყოფილიყო ბანკის აქციონერები და ბანკის აქციონერები, ანუ მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის გარდა სხვა აქციონერებზე ლაპარაკი და მე როგორც ვიცი, ბანკის აქციონერებს არანაირი პრეტენზია არ აქვთ ამ სიტუაციაში არც ბანკის მიმართ, არც მამუკას და ბადრის მიმართ, ასე რომ ცოტა უცნაურია რატო არის ეს თავგამოდება პროკურატურის მხრიდან და ცოტა რაღაც ნიანგის ცრემლებს მაგონებს მე მგონი ეს იმიტომ რომ ვისაც შეიძლება ზიანი მიდგომოდა ამისგან ყველაფრისგან იმ ხალხისგან მე არ გამიგია არაფერი პრეტენზია და ამიტომ ისევ და ისევ რაღაც შეუსაბამობა უფრო ჩანს ჩვენ ხო არ ვიცით ყველა დეტალები ამასთან დაკავშირებით რაღაც გარედან უყურებთ და ამის საფუძველზე ვცდილობთ რეკონსტრუქციას იმის თუ რა შეიძლება მომხდარიყო და ფაქტია რომ რაც რა განცხადებებიც არ გააკეთა პროკურატურამ თუ რაც არ მოხდა
საპარლამენტო კომისიაზე თუ ყველაფერი რაც ვიცით ამის შესახებ, უფრო მეტ კითხვებს აჩენს და უფრო მეტ ეჭვს აჩენს რომ აქ რაღაც შერჩევითობაზეა ლაპარაკი. TBC არის ბანკი, რომელიც ფლობს საბანკო სექტორის 40%-ს და ესეთი ბანკის ასეთ დარტყმის დაყენება და ამის ყველაფრის ესე ხმამაღლა დეტალურად გარჩევა სანამ სასამართლო რამეს გადაწყვეტს გაუგებარია. და მესამე ასპექტი, რომელიც მე ასევე მიმაჩნია, რომ ძალიან დამაზიანებელია, ეს არის ეროვნული ბანკის როლი ამაში ყველაფერში და როლი კი არა, მე ვიტყოდი ეროვნული ბანკის ტონი და როგორ იქცევა ეროვნული ბანკი ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ შეიძლება სხვადასხვანაირად შეაფასოს სხვადასხვა დამკვირვებელმა როგორ იქცევა ეროვნული ბანკი, მაგრამ ერთი რაც მე მგონი აშკარად ჩანს, არის ის, რომ ეროვნული ბანკი ვერანაირად ვერ ახერხებს რწმენის განმტკიცებას ხალხში, ინვესტორებში, ბანკებში, რომ ყველაფერი რაღაცა სამართლიანად მიდის და რომ ეროვნული ბანკი მართლაც დამოუკიდებლად მოქმედებს ანუ მთავარს ვერ ახერხებს ბატონო გიგა. ეს არის მთავარი, რომ ფინანსური სტაბილურობისთვის მან ცხადია ეს ნდობა არა მარტო საზოგადოებაში. დამოუკიდებლობას ვერ აჩვენებს. ვერ აჩვენებს დამოუკიდებლობას. დამაჯერებლად ვერ მოქმედებს, მე თუ მკითხავთ პირადად ეროვნული ბანკი და მისი პრეზიდენტი. თქვენთვის რა იქნებოდა ეს დამოუკიდებლობის შუქურა ეროვნული ბანკის მხრიდან? რა ქმედება იქნებოდა? სებს რა უნდა გაეკეთებინა ამ შემთხვევაში? იცით, ბევრი რაღაც პატარა რაღაცისგან შედგება, მაგრამ მთლიანი შთაბეჭდილება, მე მგონი იმის, რომ ეს არის რაღაცა კოორდინაციის საკმაოდ უხერხული და მოუქნელი მცდელობები ეროვნულ ბანკსა და მთავრობას შორის და ალბათ ივანიშვილს შორის. აი ეს არის მთავარი შთაბეჭდილება, რაც იქმნება ისე და ისე მე რასაც უყურებ არტოვებს ჩემზე შთაბეჭდილებას ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, რომ აქ მართლა მისი მთავარი პრიორიტეტი არის ფინანსური სისტემის სტაბილურობა და ის მოქმედებს დამოუკიდებლად და არა რაღაცნაირად კოორდინაციაში სხვადასხვა სამთავრობო. მე ისეთი შთაბეჭდილება მაქვს, ისე რომ ეს მხარეები უფრო მეტ რაღაცას დებენ ფსონზე, თითქოს ამ პოკერს თამაშობენ და რაც ღრმად შედიან ამ თამაში, მithmeet ძნელი იქნება, მე მგონი აქედან მათი გამოსვლა, იმიტომ რომ ყველაფერი მათი გეგმის მიხედვითაც არ მიმდინარეობს. ფაქტია, რომ ხა ალბათ ის რაც მოხდა ისევ და ისევ საპარლამენტო კომისიის ხდომის დროს, სულ არ შედიოდა ეს პროკურატურის გეგმებში თუ მთავრობის გეგმებში თუ ქართული ოცნების გეგმებში, მაგრამ ამ ყველაფრიდან ქართული ოცნება საკმაოდ დაზიანებული გამოვიდა, სამარცხვინო თვითონ კომისიის თავმჯდომარემაც ესე მოიხსენია, ხო, რომ ეს სამარცხვინო კომიტეტის ხდომა იყო და საკმაოდ ძიმე შეფასებები გაკეთდა მათ შორის პირველად ვნახე, რომ უბრალოდ შეწყდა. კი ბატონო, ძალიან ძიმე იყო შეფასებები, მათ შორის ბატონი რომან კაკულიას შეფასებები ძალიან ძიმე იყო საკუთარი კომიტეტის ხდომაზე, რომელსაც იგი უძღვებოდა. მადლობა ბატონო გიგას, ამწხოვოთ მეტი დრო არ გვაქვს, რომ დღეს ამ თემას დავუთმოთ თქვენთან ერთად სასაუბროთ. მადლობა გიგა ბედნიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ფინანსისტი, საუბრობდით TBC ბანკის საქმეზე და დღის სხვა ამბებით განვაგრძობთ გამოშვებას. დედაქალაქის მერის კახაკალაძის განცხადებით 1 მარტიდან ტაქსებზე ვაუჩერების გაცემა დაიწყება. მისივე განმარტებით ეს ვაუჩერი შეღებისთვის და ინტერიერის ქიმიური წმენდისთვის იქნება განკუთვნილი. კალაძე განმარტავს, რომ ნებისმიერი ინფორმაციის მოძიება მერის ვებგვერდზე იქნება შესაძლებელი. თითქმის 3 წლიანი შრომის შემდეგ თბილისის გენერალურ გეგმაზე მუშაობა დასრულებულია, როგორც დედაქალაქის მერმა კახაკალაძემ დღევანდელი მთავრობის ხდომაზე განაცხადა. დოკუმენტის საკრებულოს დასამტკიცებლად დღეს გადაეგზავნა. კალაძე ფიქრობს, რომ მიღებული გეგმა თბილისის გრძელვადიან სწორ განვითარებას შეუწყობს ხელს. თქმა უნდა, ჩვენ ვიმუშავეთ და ყველა ხარვეზე არის გამოსწორებული შენიშვნები, რომელიც იყო წამოსული, რა თქმა უნდა, მიღებული და გასწორებულია. და დღეს უკვე ჩვენ დოკუმენტს გადავაგზავნით საკრებულოში იმისთვის, რომ თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა იქნეს მიღებული.
ელიავას ბაზრობის ერთი ნაწილი რეკრეაციულ სივრცეად განვითარდება, მეორე კი საქმიან ზონად. ამის შესახებ თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძე მთავრობის ხმის დასრულების შემდეგ განაცხადა. მისი თქმით, თბილისის გენერალური გეგმა ადგენს 11 ძირითად მიმართულებას, სადაც განვითარება უნდა მოხდეს გარკვეული პირობების დაცვით, მათ შორის არის ელიავას მიმდებარე ტერიტორია, ლისის მიმდებარე ტერიტორია, თბილისის ზღვა და ასე შემდეგ. ბაზრობის განვითარების გეგმა აქვს მის მფლობელებსაც, რომლებმაც დღეს ამ გეგმის პრეზენტაცია გამართეს. რამდენად თანხმედრაშია ბაზრობის მეწილეების და გენერალური გეგმის პროექტების ალავე მეცხარიშვილის სიუჟეტიდან შევიტყვით. რეკრეაციული ზონები, გასართობი ცენტრები და სავაჭრო ფართი. ასეთი შეიძლება იყოს მომდევნო წლებში ელიავას ბაზრობის ტერიტორია. ელიავას ბაზრობის მესაკუთრეთა ნაწილმა თბილისის მერიოს ტერიტორიის განვითარების საკუთარი ხედვა წარუდგინა. საუბარია 6,5 ჰექტარ ტერიტორიის განვითარებაზე, რომლისთვისაც 8 პროექტი შეიმუშავეს და თბილისის მერიას მიაწოდეს. ეტაპობრივად უნდა მოხდეს ბაზრობის განვითარება თანამედროვე ევროსტანდარტის მიხედვით. სადაც იქნებიან ისეთი მოვაჭრეები, რომლებიც იქნებიან ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტების გამყიდველები, ჰაერს არ დააბინძურებენ, აი ეს გამონაბოლქვი იქნება, საწვავ-საცხები მასალებიდან იქნება, ესე ვთქვათ, რკინა იქნება თუ ნედლი ხის დამჭრელი საამქროები იქნება თუ ასე შემდეგ. ეს დღევანდელ ჩვენ ტერიტორიაზე არც არის და მომავალშიც არ გეგმავთ. გერგეს დამტკიცებამდე კონკრეტული პროექტის გაკეთება ფიზიკურად შეუძლებელია. ამიტომ ეს არის ზოგადი ხედვა და კონცეფცია. რაც შეეხება სხვა მესაკუთრეებთან კომუნიკაციას, როგორც ვიცით, ანუ მათაც აქვთ პროექტები, თუმცა ეს არის მერიის პრეროგატივა. მიუხედავად იმისა, რომ თბილისის მერიის მიერ შემუშავებულ მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაში ელიავას ბაზრობის ტერიტორია სხვა სახით არის წარმოდგენილი, მესაკუთრეთა ნაწილმა განვითარების ალტერნატიული პროექტი შეიმუშავა. ვენდერები მაქვს ნანახი, თუმცა ჩემი გემოვნებიდან გამომდინარე, ხომ ყველას თავის გემოვნება აქვს, მე არ მომეწონა. ასე აფასებს თბილისის მერი პროექტს, რომლის პრეზენტაციაც დღეს შედგა. არსებული პროექტი ჯერ დამტკიცებული არ არის და ექნება თუ არა მერიის მხარდაჭერა ძნელი სათქმელია. დედაქალაქის მთავრობაში მხოლოდ ერთი რამ იციან ზუსტად, რომ არსებული იერსახით ელიავას ბაზრობა არ უნდა შენარჩუნდეს. მუშაობთ რამოდენიმე მიმართულებით, ერთი არის ბაზრობის მთლიანად გადატანა, მეორე მიმართულება არის ის, რომ მოხდეს თანამედროვე ევროპული ტიპის სავაჭრო ცენტრის მშენებლობა, სადაც ყველანაირი უსაფრთხოება, ყველანაირი ზომები ამ მიმართულებით იქნება დაცული. ის, რომ ელიავას ბაზრობას იერსახე უნდა შეეცვალოს, ეს თბილისის გენერალურ გეგმაშიც წერია, რომელიც საკრებულოს დასამტკიცებლად დღეს გადაეგზავნა. გენგეგმის ავტორის IT ინსტიტუტის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ თავდაპირველად ელიავას ბაზრობაზე სრულად რეკრეაციული ზონა იყო გათვალისწინებული, რაც ტერიტორიის სრულად გამოსყიდვას გულისხმობდა. თუმცა მერაბ ბოლქვაძე ამბობს, რომ ამაზე მერიამ შესაბამისი სახსრების არარსებობის გამო უარი თქვა. ერთიანი პროექტი უნდა შედგეს და არა ცალკეულ ნაკუწ ისინი. აი ეს არის ჩვენი წინადად ერთიანმა პროექტმა განაპირობოს იქ მწვანე რეკრეაციული არეალების სად გამოთავისუფლდება, სად არის ამის საშუალება და რამდენად მოხერხდება ამისი შეყურსვა. როგორც უნდა განვითარდეს ელიავას ბაზრობა, ფაქტია, რომ გარკვეულ ნაწილს სარეკრეაციო სივრცეები დაიკავებს, რაც იმას ნიშნავს, რომ შესაძლოა ადგილზე დასაქმებულების რიცხვი შემცირდეს. ასევე უცნობია შეინარჩუნებს თუ არა ელიავას ბაზრობა ფუნქციას და მისი რენოვაციის შემდეგ იქნება თუ არა შესაძლებელი ადგილზე მეორადი ავტონაწილების, სამშენებლო მასალებისა თუ სხვა პროდუქციის შეძენა. და გადაცემის ბოლოს BMG აგრძელებს რა თქმა უნდა ბიზნეს პრობლემებზე საუბარს. ამჯერად კილის ღვინის შემქმნელები მოგვიყვებიან თუ რა პრობლემა შეექმნათ ინოვაციურ სტარტაპის შექმნის პროცესში, რომელიც ტრადიციების განვითარებას და თანამედროვე რეალობაზე მორგებას ცდილობს. კილაში ღვინის ჩამოსხმის იდეა დაახლოებით 1 წლის წინ მოგვივიდა, როდესაც მეგობრებმა ბოთლი ვერ გავხსენით წვეულებაზე და შემდგომ დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა და შევქმნით მივინო პირველი ქართული კილის ღვინო. რა თქმა უნდა, მომხმარებლების უმეტესობა დადებითად შეხვდა, საზოგადოებამ პოზიტიურად აღიქვა, თუმცა გამოჩნდა ნეგატიური აზრებიც იმის შესახებ, რომ თუნდაც რატო ერქვა პირველი ქართული კილის ღვინოს რუსული სახელი და რეალურად საერთოდ არანაირი კავშირი აქვს რუსულ სახელთან, ასევე ბევრმა ღვინის შეურაცხყოფადაც აღიქვა ის, რომ კილაში ჩავასხით. ჩვენი აზრით, მივინო არის კიდევ ერთი საშუალება იმისა, რომ ქართულ ღვინოს პოპულარიზაცია გაუწიოთ. ნებისმიერმა ადამიანმა ინოვაციას უნდა შეხედოს დადებითი კუთხით, იმიტომ ინოვაცია თავისი მნიშვნელობით ატარებს მხოლოდ დადებითს და არანაირ უარყოფითს.
ამიტომ ჩვენ ასე ვთქვათ, მუშაობთ ადამიანებზე, რომელთაც არ ეშინიათ სიახლეების და გამოყვებიან, გვენდობიან, ჩვენ გვჯერამათი და მათაც უნდა შეერდეთ ჩვენ. ადამიანები, რომელთაც მოეწონათ ჩვენი იდეა, დააგემონოს მივინო ან აპირებენ რომ დააგემონო მივინო და პოზიტიურად შეხედეს ამას, ისინი ჩვენი мотиваციის წყარო არიან და მათი გულისთვის ჩვენ გავაგრძელებთ ამ იდეის ბოლომდე მიყვანას, გავაფართოვებთ პროდუქციას და საბოლოოდ გვიხილავენ საერთოდ ყველგან. საქმის კურსი ამით დასრულებულია, ნახვამდის.